უკვე მეორე სასამართლო ინსტანცია, რომელმაც ტელეკომპანია რუსთავი ორის წილები ქიბარხალვაში და მის ერთ-ერთ კომპანიას მიაკუთვნა. სააპელაციო სასამართლომ გადაწყვეტილება დღეს გამოაცხადა. გადაწყვეტილების თანახმად, ტელეკომპანიის აქციათა 100% ქიბარხალვაში ხელშია. რა გამოხმაურებები მოყვა სასამართლოს გადაწყვეტილებას არასამთავრობოების, ჟურნალისტებისა და პოლიტიკოსების მხრიდან და რას აპირებენ რუსთავი ორის ადვოკატები? ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. უცვლელად დარჩეს თბილისის საქალაქო სასამართლოს სამოქალაქო საქმეთა კოლეგიის 2015 წლის 3 ნოემბრის გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება რუსთავი ორთან დაკავშირებით ნატან აზღაიძის კოლეგიამ დილის 10 საათზე გამოაცხადა. სააპელაციო სასამართლომ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება ძალაში დატოვა და ქიბარხალვას ტელეკომპანია რუსთავი ორის წილების 60%, ხალვას კომპანია პანორამას კი 40% მიაკუთვნა. ჩვენ ვიცოდით, რომ სააპელაციო სასამართლო ამ შემადგენლობის სწორედ იმიტომ არსებობდა, რომ მათ უნდა მიიღოთ ეს გადაწყვეტილება და სწორედ ასეთი გადაწყვეტილება. სამართლებრივად სწორი იყო ჩვენი პოზიცია, კონდა შესაბამისი მტკიცებულებები, მოწინააღმდეგენ მხარეს მიერ არაფერი არ წარმოდგენილა სასამართლოში. მოსამართლემ, რომელიც საკუთარი დედისგან ქირაობდა ბინას და ბიუჯეტს იპარავდა ქვეყნიდან, იმან დაადგინა, რომ თურმე ხელშეკრულება ქიბერხალვასთან ამორალური ყოფილა. საერთაშორისო გამჭვირვალობის ხელმძღვანელი ეკა გიგაურის განცხადებით, იმის ფონზე, როდესაც საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებაში ხარბზები იყო, სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებაც უკვე კითხვის ნიშნებს ბადებს. დღეს ჩვენ გვაინტერესებს სააპელაციო სასამართლოს დასაბუთება, იმედი გვაქვს, რომ აქ იქნება სხვა საკითხები განხილული, სხვადასხვა შემთხვევაში წინა გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით ჩვენ ქონდა ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები. ოპოზიცია, რომელიც დღეს რუსთავი ორის საქმეზე გადაწყვეტილების გამოტანა სააპელაციო სასამართლოს ეზოში ელოდა, პროცესებში ხელისუფლების ჩართულობას ხედავს, თუმცა მართველი გუნდი მხოლოდ კერძო პირებს შორის დავაზე მიუთითებს. ამის პოლიტიზირებას ახდენს რუსთავი ორი, ნაციონალური მოძრაობა და მათთან მიკეთლებული პარტიები. ქართული ოცნების ხელისუფლებამ, რომელიც დღეს წარმოადგენს სახელმწიფოს, ხელყო სიტყვის თავისუფლება და მედიის დამოუკიდებლობა. ხელისუფლების გამართული სასამართლომ დაასამარა თავისუფალი მედია და კრიტიკული ტელევიზია საქართველოში. ჟურნალისტი იანთაძის აზრით, იმ შემთხვევაში თუ რუსთავი ორში მენეჯმენტი შეიცვლება, ეს სარედაქციო პოლიტიკის ცვლილებასაც გამოიწვევს. მისი თქმით, ამ შემთხვევაში სასწორზე ორი რამ დევს: საკუთრების უფლება და სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება. თუ მფლობელები შეიცვალა მანამ, სანამ იქნება არჩევნები და სანამ დადგება 8 ოქტომბერი, ცხადია შეიცვლება მენეჯმენტი, ბუნებრივად ეს ასე უნდა მოხდეს და ასე მოხდება და ეს გამოიწვევს ძალიან სერიოზულ რყევებს საზოგადოებაში. განსხვავებულია მოსახლეობის პოზიცია. ნაწილი მიიჩნევს, რომ რუსთავი ორში მენეჯმენტი უცვლელი უნდა დარჩეს, ნაწილის აზრით კი უნდა შეიცვალოს. ბევრ რაღაცა მაგალითად არ მომწონს მე. სულ იმას ამბობენ, რომ ძალიან რეალური, ძალიან სუბიექტურია, მაგრამ ბევრ ამეს ამახინჯებენ. რაც ყველაფერი სინამდვილეში იყო, აშუქებდნენ ამას, როგორ შეიძლება ეს არაწყობდა ამ ჩვენ პოლიტიკოსებს და ამიტომ გააკეთეს. რუსთავი ორის ადვოკატები გადაწყვეტილების უზენაეს სასამართლოში გასაჩივრებას აპირებენ, თუმცა შესაძლებელია უზენაესმა სასამართლომ საჩივარი განსახილველად არ მიიღოს.